ხადასხეობაში მოკლული რაიან სმიტის დედა მისი შვილის რძლისა და 4 წლის შვილიშვილის მკვლელობისთვის მსჯავრდა ბომბწყემს მალხას კობაურს ამერიკის შეერთებული შტატებიდან გამოგზავნილ წერილში ჩადენილ დანაშაულს პატიობს. წერილი, რომელიც ლინ სმიტმა მალხას კობაურს 2018 წლის 1 ოქტომბერს გამოგზავნა და მსჯავრდებულმა რამდენიმე დღის წინ მიიღო ინტერპრეს ნიუსმა ექსკლუზიურად მოიპოვა. ექვსგვერდიან წერილში მოკლული რაიან სმიტის დედა მსჯავრდა ბომბწყემს ემოციურად მიმართავს და ამბობს, რომ მას და მის მეუღლეს არ სურთ მიუტევლობა სიმწარის ზიზღის ან ბოროტების მარწუხებში ცხოვრება, რის გამოც კობაურისთვის დანაშაულის მიტოვების გადაწყვეტილება მიიღეს. თუმცა ლინ სმიტი წერილში ასევე აღნიშნავს, რომ მოკლულთა ოჯახის სურვილია მალხას კობაურმა საპყრობილეში 30 წელი გაატაროს, ან იქ სამუდამოდ დარჩეს, რათა მისგან საფრთხე სხვა ადამიანებსაც არ შეექნათ. გარდა ამისა, რაიან სმიტის დედა მსჯავრდებულ მწყემს ლოცვისკენ მოუწოდებს და ურჩევს ღმერთს შენდობას თხოვოს.